კახეთში რთველი აქტიური ფაზაში შევიდა. დღევანდელი მონაცემებით უკვე 40,000 ტონამდე ყურძენი არის გადამუშავებული. რაც შეეხება ფასებს, ღვინის კომპანიები 1 კილოგრამ ქაწითელის ჯიშის ყურძენს 80 თეთრად, ხოლო საფერავს ლარდა 40 ლარნახევრად იბარებენ. მევენახები ამბობენ, რომ ჯერჯერობით რთველი 2020 ორგანიზებულად მიმდინარეობს და ქარხნებთან რიგები არ არის. ღვინის ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით, ყოველდღურად ყურძნის გადამუშავების პროცესში 40-მდე დიდი და საშუალო ღვინის კომპანია არის ჩართული. მოვიტანეთ ქაწითელი, გამოვიდა ტონა 570 კილოგრამი, 80 თეთრად იბარებენ ჩვეულებრივ, კმაყოფილები ვართ. 80 კაპიკს იძლებიან, მეც არ იძლებიან. ძნელია მოსავლი მოყვანა, არაფერი არ არის 80 კაპიკი, ამოდელა საწვავს უნდა ფაზი ხან, გზაზე უნდა, ტრანსპორტს უნდა და ესე. რიგებ რაც შეეხება, ძალიან საუკეთესოდ მიდის, არა აქ არანაირი პრობლემა არ არის. ქაწითელის ფასი 80 თეთრი არის და თუ კილარი იქნებოდა უფრო უკეთესი იყო, მაგრამ რაც არის მაინც მაყოფილები ვართ, რომ ორგანიზებულად მიდის და არ არის ჩხუბი და დავა არ არის არაფერზე. ყურძენს ვაფარებთ, პრობლემა არ გვექნება რა, ძირითადად რაც თავი არის.